zagrać, a my się ujdziemy, dwa szybko. Nawet nie widzę ja. Nawet nie widzę ja. Ale warto, dajcie widzieć.
ჩაგდეთ ხელები ერთმანეთს არ გაუშვეთ. თამაშის ხავარ წესია, ხელებს არ უშვეთ ერთმანეთს. გავიგეთ? ძალიან კარგი. გაძველი 1 წუთი, გაძველი. გაძველი, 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 გაძველი. შეც. ოჩა. ოჩა. ახლოხარ, ისას გაძლევთ. მუსიკა ჩაიდება ზუსტად ასე რომ მეხელს გავუშვეთ უნდა გავძვრეთ აი რამიმართულებით და როცა მუსიკა გაითიშება ვიზეც გაჩერდება ჩვენი ჰულაჰუპი ის ოთახანი დაისვენებს გავიგეთ ძალიან კარგი ვიზეც გაჩერდება ხო ის დაისვენებს ოთახანი ეს არის ვალი. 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 ეს არის ვალ
Daddy, chce pan chamisie? עשר. מרדי של כאן היה? איזה מרדי מרדי יקד? שם מרדי של כאן? אני מרדי של כאן? עשר. איך למד ללמוד שאת מישהו שרוב את חייל להם להדלק? רוצה מוסטר צ'יין כבאו דעים בינות? תה רוצה גאיתי שבה. רומן, סטירו אל גאי וקשנוס, איס גאי מרדיוס. גאו בכס. תה שלי, שזדעתי, עוד שם. איך למוד את הגלישנוס מהם? רומן, שב, שעת השבה. ცეკვავს ჩვენ ვიმეორებ და როცა გაიტიშება უნდა გამოვდროთ სუკალა მაგრიცი შენ და ვინც რეზინაში დარჩება ის დაიჯება გამიგეთ შენ შუაში იცეკვე თქვენ გაიმეორებთ მოძრაობები მე მუსიკას შეგიჩემ ცოტა ისე Yeah!
זה וולדיבורד, תראו לדלתי, אורי, סמי. Kelly, ese. Ahora,
trans i de trans to mari više izgleda i osens. Više izgleda i osens. Ara Više izgleda i os, neore, sumari. Kada ti Batman na keći? Čo? Čo? Batman!
Ես ուզում եմ։ Ես ուզում եմ։ Ես ուզում եմ։
10. Alo მოვისმინეთ. მე ვარ შუაში. რა გადაციეთ? აი, მე ვარ შუაში, მე ვარ. შენი. შენ რა? გაი. არა, ის მაგას არ ვეხინოს. კიდე დაიჭირეთ, ხეს არ იფავს. ისე და ჩემი ხალხს არ მას შეურები, ვარ და გამჭირდება. გავიე. თუ არ მოვისმინეთ. ჩვენ ჩვენიერია. ახლა როვიტყვი ძაღლებს, ძაღლებს მე გამოვძვე და გავშენდეთ სამხარეს. დავიგეთ? აბა ძაღლებს გამოდით. მიდი ბელიშენს. ეხლა გამოდით. ესე შედებით სამხარეს. როვიტყვი კადები, კადები გავშენდეთ. ეგზაქტია, აკა. ახლა ძალიან კარგი როცა კუთხლებივით გავძვრეთ. შვენიერია. გავშედით სამხარეს, გადაიშენცით. ესე. როცა ბაგი ქვევით დაიწევს, არავინ არ ეხებით, თორე ვინც შეეხება, გავარდება თამაშიდან. გავიგეთ? ძალიან კარგი თუ გავიგეთ. მაშინ მუსიკას ჩავთავ და მისმენთ მე. მაშინ ერთი ჩელიფერა, ბოდიბილდერი გიახა. ჩელიფერა, ბოდიბილდერი გიახა.
Sabina, Sabina.
ეხლა ვინ და რა? ხვილია.
Ρίβα που είναι κουλίτσα, μην ξέρετε. Άλλο είναι, μην ξέρετε. Γιατί δεν ξέρω. Yeah.
נכון, נכון.